ყურადღებით ნახეთ ეს ფაილები. ხო და მე მაგას გეუბნები, რომ როგორ მოვაღებო დარეკვა? თუ კაროჩე შენ ცემას და ეგეთ რაღაცეებს დაგიწყებენ რა პოლიციაში, რა იქნები დამირეკე, ნომერი ხო გიწერია ყველას. მაგრამ შეიძლება ტელეფონები ჩამოგვართონ როგორც. სად პოლიციაში? რა ვიცი. ბადა, აუ ტელეფონი როგორ უნდა ჩამოგართონ? შეიძლება ყველაფერი. ყველას ხო არ დაგიჭერენ? ეხლავე მოვალ ტიპო. ყველას ხო არ დაგიჭერენ? კაროჩე თუ შანსი გექნება დამირეკე, მე მეორე არ ვიცი, რავი რა კეთებ. თუ ძალას დაგატანენ, რავი რაც გინდა იმას ქენი, ის თქვი რა მე მაინც იმას ვიტყვი, რაც ვთქვი, იმიტომ რომ რაც რეალობა იქ ვიცი, ხო, რა, პროსტა ძალას თუ რამე თუ შეგაცვლევინეს, ნუ კაროჩე, და დაგვირეკავ მეორე დღეს ჩამოვარდებით რა. მადლობა ყველაფერს. რაო, კაროჩე, იტოქში მინდიაო რომ მოვაო გოგოჭურიო დამირეკეო. მოულენო, კაროჩეო, გამაგებინეო რა. კარგი ნუ რა. ვინ არის ეგ პოლიციის უფროსია თუ ვინ არის? არ ვიცი ვინ არის ძმაო, მართლა არ ვიცი, მაგა დედაც სულ რამელია, აქაურია თუ სად არ ვიცი ძმაო. აბა საიდან გამოვიდე შენთან კონტაქტზე ვაფშე? სახლში მომაკითხა ძმაო. და როგორ და რაო? საკუთარი მანქანით ძმაო. არ გამ პოლიციის მანქანით? პოლიციის, ვიცი რომ აქ მუშაობს რაღაცა ხაშურის. და რაო, რა გითხრა? ასიაო, კაროჩე რა, რომ მოვლენო, კაროჩე, ეს ხალხიო გამაგებინეო. რატო? აზზე არა ვარ ძმაო, არაფერი ძმაო. ნუ შენც არაფერი არ ილაპარაკო, კი არა და რაღაცა მე არც ვიყავი ძმაო აქა და რაც არ ვიცი ხო, იასო. არ ვილაპარაკებ ძმაო და ვაფშე არ ყოფილვარ აქ ჩემი დედამ. გათი უსინდისო დედა. ნაგლები. დაურეკე, მიდი ამოვიდნენ რა კაკრას მაწყობს რა. ამოვიდნენ ერთი რა უნდათ რა. წეჩი ბიჭო მოგვიპარეს, ჩაგვიდეს ფაქტი და ჩვენ ძმა კაცს აძლევენ პაჟიზნეს. როგორ მიყვარს იცი ძმაო? კაი ხალხის. გენაცვალე ძმაო გულში. წარმოიდგენ. ანალოგიურად ბრატ. დაურეკე რა ამოვიდეს რა. არ უპასუხებ, კაროჩე მიხვდება რომ მოსულები ხარ. გირეკავს ეხა? მიდი უპასუხე რა, მაგრამ მინდა ბრატ, მიდი ჩუ გუგა ერთი. ერთი დავიწყე. ალო. ხო. ის ხალხი არის მოსული ბიჭო, შენ რომ მითხარი ძმაო. არ ვიცი არაფერი არ ვიცი ძმაო გამოსული.